ჩვენს ვილაპარაკეთ ახლა რა უნდა რა მოხდება თქვათ არჩევნების შემდეგ დაიწყება კოალიციის ფორმირების პროცესი იმ შემთხვევაში თუ ოცნება ვერ აგროვებ საჭირო ხმებს ამ პროცესში ქარტიის როლს როგორ ხედავთ და პრეზიდენტის სურვილს რომ ტექნიკური მთავრობა ჩამოყალიბდეს არჩევნებამდე მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ პოლიტიკურ პარტიებს ეყოფათ გამჭრიახობაც პოლიტიკური უნარი, პოლიტიკური მოლაპარაკებების უნარიც, ინტელექტიც იმისათვის რომ რაიმე სპეციფიურად მძიმე პროცესი ან ძალიან დროში გახანგრძლივებული პროცესი არ შედგეს საქართველოში. საქართველო ბელგია არ არის რომ გახსოვთ იქ იყო ერთი პერიოდი, როდესაც აღარ მახსოვს ახლა რამდენი ხნის განმავლობაში, მაგრამ რაღაც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში თუ რაღაც მთავრობის ფორმირება ვერ მოხდა. იმიტომაც მათ შორის და იმიტომ აქვს ამის იმედი ეს რაღაცა ვირტუალური იმედი კი არა მაქვს, იმიტომ აქვს ამის იმედი რომ ჩვენ შემთხვევაში სანამ ახალი მთავრობის ფორმირება არ მოხდება ძველი მთავრობა არის ხელისუფლებაში ამიტომ ამას დარწმუნებული ვარ რომ ოპოზიცია არ დაუშვებს და სწორედ ეს მაიმედებს რომ ეს მოლაპარაკებები სტრაფი იქნება და გადაწყვეტილებები მალე იქნება მიღებული ამასთანავე რა თქმა უნდა ქარტიაში ყველა ის პუნქტი ქარტიის რომელიც ითვალისწინებს ამ ქვეყანაში რეფორმებს ითვალისწინებს ქვეყნის ევროპულ გზაზე დაჩქარებულად გაყვანას დემოკრატიული პროცესის წახალისებას და დიდი ბიძგის მიცემას, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს, ძალიან პატარა ფანჯარა გვაქვს დარჩენილი ამ პროცესში, ეს უნდა იყოს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი შემადგენელი ნაწილი იმ კოალიციური შეთანხმების, რომელიც პოლიტიკურ პარტიებს შორის უნდა შედგეს. თუმცა მე პირადად იმიტომ არ ვემხრობი ტექნიკურ მთავრობას და მთელ ამ პროცესს, რომელიც წამოწყებული არის და არ მესმის საერთოდ რისთვის არის ეს საჭირო, მაგრამ არ ვეთანხმები იმიტომ, რომ მთავრობა უნდა იყოს პოლიტიკურად პასუხისმგებელი. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ვინ არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ კონკრეტულ მთავრობაზე პასუხისმგებელი. ვინ არიან ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც პასუხს აგებენ ამ ადამიანების მოქმედებებზე. აი, ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვით. ტექნიკური მთავრობის მაგვარი მთავრობა ყავს დღეს საქართველოს ხელისუფლებას. რა ვიცი მე, ვინ არის საქართველოს მთავრობაში დღეს პოლიტიკოსი, პოლიტიკური წრიდან საგარეო საქმეთა მინისტრი. კლასიკური ტექნიკური მთავრობის პირია. ვიცე-პრემიერი დავითაშვილი, კლასიკური ტექნიკური მთავრობის პირია და რა ვიცი, ძალიან გძელი ზოგი მინისტრის სახელი გვარი საერთოდ არ ვიცი, იმიტომ რომ იმდენად ტექნიკურები არიან, რომ საერთოდ მათი გვარები და სახელებიც არ ვიცი. ერთადერთი თუ არ ვცდები ახლა შეიძლება ვინმე გამომრჩეს პოლიტიკური წარსულის მქონე ადამიანი ამ მთავრობაში არის ირაკლი ჩიქოვანი, მეტნაკლებად შინაგან საქმეთა მინისტრი და მე მგონი სულ ეს არის. თავად პრემიერი. ხო, მაგ არა, პრემიერი გასაგებია, მე საუბრობ მინისტრს. ამიტომ ამასობაში ეს საერთოდ არ თავისუფლებს ქართულოს ეს პასუხისგებლობისგან ხო იმ მოქმედებებზე, იმ გადაწყვეტილებებზე, იმ ნაბიჯებზე, რომელსაც ეს ადამიანები დგავენ. ეხლა ეს მაგალითი რატომ მომხავს? იმიტომ რომ ხვალდაზე ჩვენ რომ ვამბობთ რომ ქართულოს ეს ხმა არ უნდა მივცეთ, ხმას არ ვაძლევთ უბრალოდ იმიტომ რომ მისმა მთავრობებმა, სხვადასხვა დროის მთავრობებმა ისეთი ტიპის ნაბიჯები გადადგეს, ისეთი გადაწყვეტლებები მიიღეს, ისეთი რიტორიკა ჰქონდათ, ისეთ პოლიტიკას ატარებდნენ, რომელიც წინააღმდეგობაში მოვიდა ამ ქვეყნის მომავალთან. ამისთვის უნდა დავსაჯოთ პარტია ქართული ოცნება. აი ხა ტექნიკური მთავრობა როგორ ეყოლება შემდეგ არჩევნებამდე? ო, როგორც ამბობენ. თუ ეს მთავრობა დამარცხდა, თუ ამ მთავრობამ ვერ მოახერხა იმ ამოცანის შესრულება, რომელსაც დაისახავს, მე იმ შემდეგ არჩევნებზე პასუხი ვის უნდა მოვთხოვოთ? პოლიტიკურად. პოლიტიკურად, ანუ ვინ უნდა გადავირჩიოთ ამის გამო? არჩევნებზე ვის უნდა მოვთხოვოთ პასუხი და ვის აღარ უნდა მივცეთ? საინტერესო. ხო, გაუგებარია, ანუ ჩემთვის ამ ვითარებაში, ამ კრიტიკულ მომენტში, რომელსაც ახლა ვიმყოფებით, კიდე პოლიტიკური პასუხისმგებლობის არ მქონე გუნდის მოყვანა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაშინ როცა ძალიან პატარა ფანჯარა გვაქვს დარჩენილი ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე, ისეთი ტემპით უნდა ვიაროთ არასდროს რომ არ ქონია. აი 2004 წელს ვარდების რევოლუციის დროსაც კი რომ არ ქონია საქართველოს, იმაზე დიდი ტემპით უნდა ვიაროთ. ეხა უცებ ხალხი მოყვანობაში რომელიც არ არის ძინაშე პასუხს არ აღებს. გეთანხმებით ამ ნაწილში სრულიად. კი ბატონო, დინა. მეც დამისვამს ეს კითხვები. გეთანხმებით ამ ნაწილში, რა თქმა უნდა, ჩვენ ვირჩევთ არჩევნებზე, მოგწონს არ მოგწონს პოლიტიკოსებს, როგორებიც არიან, ვაკისრებთ მათ პასუხისმგებლობას. კი და თუ ისინი ვერ შეძლებენ მოლაპარაკებას. თუ არ ვარგიან, მაშინ როგორ ვირჩევთ საერთოდ? ასე რომ მაშინ ხვალინდელ და ზეგინდელ არჩევნებში ესენიც უნდა გაუშვათ ხო სახლში?
Amas ra logika aqs. Bejerset sarto ar mgonia, khasgas mitvambob. Ar mgonia rom ver moilaparakeben, ar mgonia rom shepherkheba moxteba rame spetsifiurat gdzeli tavrobis formirobashi. Imtoro kidev ertkhal ambob, uzarmazari intsentivi aqt ro ar datovon es khalkhi mtavrobashi. Ki batono. Magram. Madloba. Madloba, zalyan zaintereso iqo. Didi madloba Tina Khidashel.